მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა, როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები და გაუზიაროთ ისინი სხვებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ინტერპოლის მიერ ძებნილთა სიიდან ადეიშვილის ამოღების შესახებ. გვაინტერესებს ეს ფაქტი თქვენი აზრით ნიშნავს იმას თუ არა, რომ ხელისუფლებამ არასათანადოდ იმუშავა ამ პროკურატურამ. მოკლედ ესეთი არის ჩვენი შეკითხვა, ეს ნიშნავს თუ არა ამას. დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრებები, მანამდე კი მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. ნამდვილად უკავშირდება. როგორ რატომ, როგორ შეიძლება კაცი ძებნილი იყოს და დაინიშნოს, ხო ეს თავრობის უსუსურობა იმ ხელისუფლების, რომელმაც ძებნაზე ან არ უნდა დასვა და თუ დასვი ძებნილზე სათანადოდ უნდა იქნას, მე ასე ვფიქრობ. არ ვიცი ხო სხვისი აზრი. არ მუშაობენ კარგად. ნუ მე არ მომწონს. არა. იმიტომ რომ არის უამრავი სხვა ფაქტორებიც, რომლებიც მოქმედებს მსოფლიოში. და იქ ჩვენი ერთი მოსაზრება თუ აი როგორ გითხრათ, ბოლომდე აი მთელი 110%-ით არ იქნა დაკმაყოფილებული, იმათვის ეს არგუმენტი არ არის. ალბათ წესით კი, იმიტომ რომ თუ ეძებენ და ისინი უარსებობნებიან, ესე იგი რაღაცაშია საქმე. ახლა ხელაღებით ასე პროცეზებნას არავინ არ შეწყვეტს. ამთლი რომ ეგ უკავშირდება ხელისუფლების არასათანადო მუშაობას. ასე მიმაჩნი, ანუ პოლიტიკა და განათლება ცოტა გამიჯნული უნდა იყოს ამ ყველაფერში. რაღაც ფრაზებს გავიგონებ და ყველაფერს არ უნდა მივაბათ ეს ყველაფერი ჩემი აზრით პოლიტიკას. ეს უკავშირდება აი ხელისუფლების მიერ, ყოფილი ხელისუფლების მიერ დატოვებულ ნაშთებს რიტყვიან. მე მგონი რომ არა. რა ვიცი აი რატო? ბევრი მიზეზი არსებობს ამისა, რომ რატომ. მაგრამ მე მგონი თავრობას არ უნდა გადავაბრალოთ ყველაფერი. არა, არ ნიშნავს ჩემს აზრით. იმიტომ რომ იცით რატო? არ ფიქრობ, რომ უნდა ყოფილიყო ამ სიაში. პირადად მე. ნუ არ მიმაჩნია დამნაშავეთ და იმიტომ. ვფიქრობ, რომ დამნაშავე არის და არ უნდა მოიღოთ. მოკლედ ასეთია ჩვენი თანამოქალაქეების მოსაზრებები. თქვენ რას ფიქრობთ? ადეიშვილის ამოღება ინტერპოლის ძებნილთა სიიდან ნიშნავს თუ არა იმას, თქვენი აზრით უკავშირდება თუ არა ხელისუფლების არასათანადო მუშაობას? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა ბატონო, მე რავი. დიახ, მე მგონია უკვე პროკურატურამ ოქროს კვერცხებიც რო დადოს ადეიშვილის საწინააღმდეგოდ და სააკაშვილის წინააღმდეგოდ, საწინააღმდეგოდ ნაციონალებმა ისე მოუგეს ოცნებას ინფორმაციული ომი დასავლეთთან მიმართებაში, რომ სახელმწიფო დააბრუნეს შევარდნაძის გზაზე, სადაც არის მედიაზე ზეწოლა, პრესაზე ზეწოლა, ნეოპოტიზმი, კორუფცია, კონფორმიზმი, კრიმინალი და ასე შემდეგ, რომ არაფერი არ გამოვათ, ერთადერთი თავის გასამართლებელი ჩებათ ოცნებას, რომ შექმნეს რაღაცა 20-30-ზე, სადაც ერთფეროვანი გადაცემით მიდიან და ისიც ეშინიათ, რომ საწინააღმდეგო აზრი დააფიქსირებულოს რომელიმე სხვა ექსპერტს. აი, რუსთავი ორსაც კი ჩამოუვარდებიან, როგორც იტყვიან, ღირებულებებს. კარგი, რატომ? გასაგებია თქვენი მოსაზრება. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობათ. ვფიქრობ, რომ საინფორმაციო და დიპლომატიური ბრძოლა თუ ორთაბრძოლა თუ შერკინება დაგებული არის და ამ ეტაპზე უკვე აზრი აღარ აქვს ცენტრი არანაირ მოქმედებას. ეს თავის დროზე იყო ხელისუფლების ბრალი, იყო ეს თუ ესე იყო საჭირო, ეს კიდე სარკე განსისტემა არის, მაგრამ კარკვეული წვლილი ხელისუფლებას აქვს ამაში. შეიძლება ეს კიდევაც ზოგადად ქვეყნისთვის და მომავლისთვის ნახოთ, შეიძლება უარესი. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია, მაშინ შეგახსენებთ შეკითხვას. თქვენი აზრით ინტერპოლის მიერ ძებნილთა სიიდან ამოღება ადეიშვილის უკავშირდება თუ არა ხელისუფლების არასათანადო მუშაობას? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა ბატონო, მე რავი. დიახ, გისმენთ. ეხლა ის ფაქტი, რატომაც არსად არ თქმულა და ამას არავინ არ გაუშვა ხაზი არც თქვენ სიუჟეტში, არც ჩემთან გამოსულებმა, რომ ინტერპოლის წითელ სიაში, ცირკულარში იყო ეს ადამიანი ჩასმული. მას სადამე პროკურატურა მისცა საკმარისი მასალა გამოდასტურებელი, რომ მათ ჩასვეს. მას ესე იგი, თუ არ იყო ღირსი, რატო ჩასვეს? ან თუ არ არის ღირსი, რატო ამოიღეს ასეშეზე? მას სადამე მან არის საქმე, მე ძალიან თავამაჩებელი ვთქვა, რომ საქმე ეხება, მე მგონი ეგ ორგანიზაცია შეიძლება საერთოდ არის კორუმპირებული, იყოს რაღაცა კორუფციაში გარეული, იმიტომ რომ დაუჯერებელია, რომ
ჩასვეს, თვითონ ჩასვეს, ხო, ჩვენი მასალები ხო მიწოდებული ხო და პროკურატურა. კი ბატონო, თვითონ ჩასვეს, მაგრამ ნუ ადვოკატები ამბობენ, რომ ჩვენ მე რაღაც დამატებითი მასალები გაუგზავნეთ, თო იქ პროკურატურა ამბობს, რომ ტოვილის სტატუსი მიიღო ადეიშვილმა და ადვოკატი ვალდებული არის, რომ თეთრ თქვას შავი თუ კი ეს მისი შემკვეთს ასე საჭიროება. თუ მანდამა ეს ყველაფერს ადვოკატს ვეკითხები, ადვოკატი რომელი ადვოკატი გამოდა იქ? კი ბატონო, კარგი, ანუ თქვენი მოსაზრება გასაგებია. გასაგებია, დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მედა. დიახ, ცოტა ხმა მაღლა გისმენთ. მედა, გამარჯობათ. მე ერთ მომენტს მინდა გაუსვა ხაზი, რომ თქვენ თუ აი იმას ისავ დაინტერესდებით. ის ადამიანი, ვის ამ პროკურატურაში დღევანდელ დღესაც არის ამ დეპარტამენტის უფროსი, რომელიც საკითხები ეხება საერთაშორისო ურთიერთობები, ადეიშვილის დროსაც იმ დეპარტამენტის უფროსი იყო. ახლა ძაღლი ძაღლის ყავს არ დახევს, ხო, შემომენაფა რა. ხო, მაგრამ აი ხო წინასწარმეტყველება გახსოვს, დარეკარო, ხო, ჩასვა ინტერპოლმა თავის დროზე, ესე იგი პროკურატურამ საკმარისი მასალები გაუგზავნაო. მერა ხო არის ფილიალი ინტერპოლის საქართველოსში, ხო? ის ადამიანი არაფერს არ აკეთებს, ასე გამოდის, ხო, იმიტომ რომ ალა ნაციონალები ახლა კი არ მოწესდა მევასება, მაგრამ ეს რაღაცაში მართლა სწორია, მართლა უნარები გამოდიან უკვე რა. მართლა ფუნთი ფუნთი გვაფრთხების სახეში ეს ევროპელები იქნებია თუ ამერიკელები. როგორ შეიძლება ადეიშვილზე თქვა, რომ პოლიტიკური მსხვერპლიაო რა, უკვე რაღაც აუტარელი სიტუაცია იქნება. დიდი მადლობა. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება. მე შეგახსენებ ტელეფონის ნომერებს 227-139-138-139, შეგახსენებთ კითხვასაც. თქვენი აზრით, მუშა იმის რომ ადეიშვილი ამოიღო ინტერპოლმა ძებნილთა სიიდან, უკავშირდება თუ არა ეს ხელისუფლების არასათანადო მუშაობას? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო მე. დიახ, გისმენთ. ამეთი მწკიცდება, რომ ევროპასაც ხებზე ჰიდია საქართველო და ამერიკასაც და უკრაინელებმაც დაგვიკიდეს. ინტერპოლი ისა, რატო არ იმა, ეტყობა მისცეს ამერიკელებმა, ევროპელებმა, რომ ამოიღეთ, იმიტომ რომ იქ აკეთებს უკრაინაში ამერიკელების შავ საქმეებს. რაზე აქ ლაპარაკი? მასხლას ვიგდებენ და ჩვენს გჯერავს, აი ამერიკა გვიშველი, არავინ არ გვიშველის და ჩვენი პატრონი, ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ. რომელი ამერიკელი და ევროპელი და მოყარება? კარგი, გასაგებია, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. შეიძლება რომ მოკლედ ჩამოაყალიბოთ. კიდევ ერთი მაყურებელი, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა ბატონო, მე გამარჯობა. მოგესალმებით. ჩვენ ვართ ძალიან მარტო სული სახელმწიფო. საინტერესო განსაზღვრება. დასავლეთი ეხმარება ამერიკა და ჩვენ ვართ, არავინ არ გვეხმარება, მარტო ეს ხალხი იწეწებიან ჩვენი. წარუდგინეს დოკუმენტები, უკან გადმოუბრუნეს. არ გვაინტერესებს ჩვენ, მაგათ უნდა იმ გარეწრების დაცვა. ეს არის ბოლო-ბოლო. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. მოკლედ შეგიმეორებთ შეკითხვას, რას ფიქრობთ ადეიშვილის ძებნილთა სიიდან ამოღება რამდენად უკავშირდება ხელისუფლების არასათანადო მუშაობას? 227-139-138-139, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. თუ არის მაყურებელი, მივესალმები. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ბატონო, მე მისმენთ არა? დიახ, დიახ. ხო და ეს არის ერთი სიტყვით გამოიხატება ყველაფერი. ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაცია ინტერპოლმა და სულ ყველამ აბუჩათ აიგდო საქართველო. მეტი არაფერი, აბა როგორ შეიძლება სახელმწიფო წარმოდგენილი ხავდეს საერთაშორისო ძებნაზე ადამიანი და მას ეწინააღმდეგებოდეს იმ სახელმწიფოს გარეშე გაუხმოს ეს გადაწყვეტილება? ეს უნდა მიღებული საერთო ბრძოლების საგანი უნდა ყოფილიყო საერთოდ. კი ბატონო, გასაგებია თქვენ მოსაზრებაც. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. ეთერში ვარ? დიახ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მინდა ჩემი აზრი მოგახსენოთ 2-3 სიტყვით. საქმე რაშია, ჩემო კარგო, იცით? სამწუხაროდ ეს ყველაფერი მსოფლიო გლობალიზაციის შედეგია, რომ ჩვენ პატარა სახელმწიფოებთან, სახელმწიფოებისთვის ასეთი ფრაზა მინდა ვიხმაროთ, დიდკაცთან პატარა კაცსა, რომ ის გასვლია მართალი, ჩვენ ხმას არავინ არ ისმენს მსოფლიო სამწუხაროდ, მატერიალურად და პოლიტიკურად უჭერს ყოფილ ხელისუფლებას მხარს. ძალიან სამწუხაროა. კარგი, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. მოკლედ, თქვენ რას ფიქრობთ, უკავშირდება თუ არა ხელისუფლების არასათანადო მუშაობას ეს ფაქტი, ადეიშვილის ამოღება ძებნილთა სიიდან? გამარჯობა, გისმენთ.
გამარჯობა, გისმენთ. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ეგეც არის. საერთოდ პროკურატურა მიჩვეული იყო, რომ ადეიშვილის დროს, იგივე ადეიშვილის დროს, მივიდოდა სასამართლოში, იტყოდა 20 წელი ან 30 წელი, ეგრევე მოსამართლები დგებოდნენ, ეს თავარეშ გენერალ ამბობდნენ და 30 წელს აძლევდნენ, პროკურატურისთვის მუშაობა არ იყო საჭირო. ეხლა რა თქმა უნდა, უფრო მეტი მუშაობა შეირდება და ან ეზარებათ ამ არაპროფესიონალები არიან, ან კიდე რაღაც ინტერესი არის ღმერთმაიცის და ეგ პირველი ფაქტორი და მეორე ფაქტორი ვეთანხმები ახლა დარეკა ადამიანმა და მაჩანჩალა ქვეყანა ვარ და არა ინტერესებ რა, აი ლიჟბია ის ხორცი წავიდეს ავგანეთში იქნება, ერაკში იქნება, სადაც იქნება. გასაგებია თქვენ მოსაზრებაც, კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე მაგალითად ისეთი შთაბეჭდილება დამჩა, რომ ის ადამიანი ან დამნაშავე არ არის, ან ვერ მომტკიცებენ. ეხლა ამ ხელისუფლების ერთადერთი მიზანი და ის იყო იმ ხელისუფლების ჩამოშორება მართლობიდან და ყველაფერი მთელი ამდენი წელი გვესმის მარტო, რომ აი ის მთავრობა, ის კრიმინალები და ვერცერც ვერაფერი ვერ დაუმტკიცეს. აა ვერცერც არა, ეხლა რამდენიმე მსჯილი აქვს. კი, მე რა ეხლა გეტყვი, თუ აი ერთი წამი დამაცდი, იქ ხო მხარს არავინ არ გვიჭერს, ეგეთი საწყლები ვარ, აქ ხო გვიჭერს მხარს, აქ ხო არა ვარ საწყლები, უგულავას ვერაფერი ვერ დაუმტკიცეს. იმას უგულავას პროცესი ჯერ არ დამთავრებულა. ხო და კაი, მე 9 თვის განმავლობაში თუ ეგეთი სისხლის მსმელი იყო უგულავა ადეიშვილი, როგორც ესენი გვიხატავდნენ, ხო? ნუ ყველაფერი დალაგებული არისო, რასაკვირველია, მაგრამ თუ ეგეთი უტყუარი ფაქტები ქონდა 9 თვის განმავლობაში ვერაფერი ვერ დაუმტკიცეს. იმ მინისტროს დაუმტკიცეს დედის გინება და ხულიგნობა და სამსახურეობრივი უფლებების გადამეტება ნებისმიერ ხელმძღვანელს, ნებისმიერ წამს შეიძლება დაუმტკიცო. და კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უდანაშაულოები არიან და ამიტომ ამოიღეს? აქ ორი ვარიანტი არის რა, ან უდანაშაულო არის, ან ვერამტკიცებენ. ვერამტკიცებენ, ეხლა ეს ზღაპარია, იმიტომ რომ მთელი ის პროკურატურა, საგამოძიებო სამსახური, ყველაფერი ამაც ხელში არის. აქ ვერ უმტკიცებენ, იქ ვერ უმტკიცებენ და ამ ხალხსაც აგიჟებენ და. გასაგებია, გასაგებია, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია და კიდევ ერთი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. ეთერში ვარ. დიახ, დიახ. ო, ეს არის საერთოდ ჩვენ დინა გაუმსველობა სწორად აღნიშნეს ევროპის და ამერიკის პოლიტიკა, რომ სააკაშვილის ჯგუფს ყველანაირი მფარველობა აქვს. ან ხელისუფლების მოქმედებებს ეს არ უკავშირდება თქვენ? და ეხლა უბრალოდ ისე დაბრუნდნენ საქართველოში. რატომ და ამას ორი აზრი არ აქვს? კითხვათ, რომ ისე აყალიბებ მფარველობის უნარობაზე, შეიძლება თქვათ, რომ სოფლიო მთლიანად გადაწყვიტა ესე იმათ, ვისაც ჩვენ ფარველებათ და ჩვენ მეგობრებათ. კი ბატონო, კარგი, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. თქვენ რას ფიქრობთ, რისი ბრალია ეს საერთაშორისო გადაწყვეტილების თუ თავრობის არასათანადო მუშაობის? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, თუ გესმით ჩემი. მოგესალმებით, გესმით ჩემი. თუ ესმის მაყურებელს, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, გესმით ჩემი. მოგესალმებით, გამარჯობა. დიახ, გისმენთ. უბრალოდ მე ჩემი აზრი გამაჩნია, ამ თავრობას არ ჭირდება და არც უნდა რომ ეს ძველი თავრობის წევრები დაადანაშაულოს სამეში. ჩემი აზრი მასეთია, იმიტომ რომ 99% ფინანსთა სამინისტროში, მაგალითად მე რაც ვიცი, ისევ ძველი თავრობის ხალხი და ისევ ძველი კადრები მუშაობენ. ადეიშვილის მიერ ჩადენილი დანაშაულებები ყველა მიწის და ძალიან გთხოვთ, ну а ეს კარგად დაიმახსოვროს ყველამ. სადამ ის კადრები არ მოშორდება, ნაცების კადრები არ მოშორდება სამინისტროებს და საჯარო სამსახურებს, მანამდე ჩვენ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. ბალოთ. კი ბატონო, თქვენი აზრის გასაგებია. თქვენ რას ფიქრობთ, რას უკავშირებთ ადეიშვილის ამოღებას ძებნილთა სიიდან ინტერპოლის მიერ? რამდენიმე კომენტარს დავიკითხავ, რომელიც Facebook-ზე მოვიდა, მაგალითად ნათია კათამაძე წერს: არასათანადოდ არ ამგონი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ არასათანადოდ იმუშავებს, მაშინ არც თავის დროზე ჩასვამდნენ. მასალები მიაწოდეს, მაშინ თავის დროზე რატო დააკმაყოფილეს საქართველოს მოთხოვნა? თუ ახლა გაქრა, თუ გაქრა მერე სადმე საბუთები? ახლა აღმოაჩინეს, რომ არასაკმარისი იყო მტკიცებულებები, რაღაც სხვა ამბავია მგონიო.
მან ჩუახლედინე გწერს ამ შტერი ხელისუფლების ბრალია ყველაფერი. რეზო საათაშვილი მე არ ვიცი ამ ხელისუფლების უნიათობის ბრალია, ის არაკაცი რომ წითელი ცირკულარიდან ამოიღეს თუ უბრალოდ ინტერპოლია პოლიტიზირებული. გამიკვირდება რომ არ იყოს, მაგრამ ამ ყველაფერს იწვევს გარემო, რომელშიც ტელეჟურნალისტები გვამყოფებდო. საკმაოდ ვრცელი კომენტარი, ამას ვერ წავიკითხავ, როგორც ჩანს ჩვენი ბრალია მისი მოსაზრებით ყველაფერი. მოდი კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმები, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გესმით ჩემი. დიახ, გისმენთ. ალო, გამარჯობა თქვენაცვალე. მე ახლა უსმენ გადაცემას და ის შეკითხვაც არის დასმული. მე ჩემი აზრია, რომ ჩვენ სხვა სახელმწიფოებიც არ გვცემენ პატივს. მეტი არაფერი არ აქვს სათქმელი. ხელისუფლების ბრალი თუ არა? გარდება კიდნეს. კარგად სამდებოდ. კარგით ნახვამდის. კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. ალო. თქვენი აზრით არის თუ არა ადეიშვილის ამოღება ხელისუფლების არასათანადო მუშაობის ბრალი? გამარჯობა, გესმით? დიახ, გისმენთ. ეთერში ვარ. დიახ. იგეთ რა, ეხლა ისინი ფიქრობენ დასკვნები. აღარ ახლა იქ ხარ გაჭერა. რამდენი წეგადი შემთხვევა ხდება, უფრო მეტად ეზიზღება ხალხს ეგენი. რომ მოკვდნენ, რაზე უნდა გააკეთონ, რომ შემოიშიონ დასაცონ, მაგათაც არავინენ მოუხელს. ვისი ხალგაჭერს არ უნდა ქონდეს, ეგენი აქ ისე აზიზღებენ და შე პირდაპირ გამოვა ხალხი რაც მოხდება, ხა შე ჩაქოლავს მაგათ. ეგენი აქ ვერაზრ რაღა დაბია. კი ბატონო, გასაგებია. კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. ბატონო, მე რა მოგესალმები. გისმენთ. კი მაგრამ ამდენი საცინალი შეიძლება ხომ მაგრამ ამ კარტელი ხარ მარა დაიბარე მოიყვანე როდანდი ხოიზე კიდე ამერიკის შეჭე ელაბარაკი ვასაც უკვე ვარტ კოლონია. კაი ბატონო, მასე ვიზამ მოიყვანთ ამერიკის ელჩ. კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მაგ საკითხს თუ არ მეშლება, ესე იგი ეს არის ადეიშვილი და წითელი ცირკულარი ძებნილებზე. დიახ, დიახ. და მაინტერესებს ხელისუფლების არასათანადო მუშაობას თუ უკავშირებთ ამას? Ну, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ჩართულია მაგ საკითხში, მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. და საინტერესო ერთი რამაა, რომ ეს არის შედეგი ჩემი აზრით კოჰაბიტაციის, რომელიც დაიწყო ორი წლის წინ. ეს არის ჩვეულებრივი გარიგება. და ძალიან მალე ჩვენ ვიხილავთ მრავალ გამთავისუფლებულ მეგობრებს ქართველებს. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა მოკლე ჩართვა 27 აპრილიდან შეიცვლის დროს ვისარგებლებ შემთხვევით, ვიდრე ზარი არ არის და დავაანონსებ შეიცვლის დროს და გავა 8:00-ზე იმის მაგივრად, ანუ რა დროსაც დღეს გადის 9:00-ზე და გავა 27 აპრილიდან 8:00-ზე. თუმცა ამამდე ჯერ კიდევ დროა და 9:00-ზე გვიყურეთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე რამე გვერსეთ, არ ვარ ჩვენ იმდენი რომ ასე დავხოცოთ ერთმანეთი, აგი დავიჭიროთ, ეს მოვკლათ, ეს ხომ ყურეთ რა მდგომარეობაში ვარ. აქეთ რუსეთია თუ შემოვიდა არ გაარჩევს ვინა თეთრი ვინა აშრავი. აქეთ ისლამური სახელმწიფოა, ის არ გაარჩევს ვინა ქოცი ვინა ნაცი. ისედაც ცოტა ვარ, ნუ დავწყვიტავთ ერთმანეთს, ხალხო გაიგეთ. ამას ყველაფერს აკეთებს ის სიძულის ენა, რომელიც დაიწყო ივანიშვილმა და აგრძელებს ღარიბაშვილიც. არ შეიძლება ეს ხალხო გამიგეთ. კარგი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრებაც. კიდევ ერთი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. დიახ, გისმენთ. დღეს ჩვეულებრივი მოვლენა არის ხო? შეერთებული შტატები და ევროკავშირის ლიდერები, რომლებიც იცავენ ნაციონალურ მოძრაობას როგორც ერთიან რას, მარიონეტულ ძალას, რომელსაც ყველაფერი იკადრა და იკისრა საქართველოში, ახლა სჭირდებათ ისინი უკრაინაში იმ ქვეყნის მოსარიალებლად და გასანადგურებლად და აკეთებ გადაიშვილი ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტია რაინეს გაწდება. ან თქვენც უკავშირეთ დასავლეთის გადაწყვეტილებას? ხო, იმიტომ რომ ხო გვეუბნებიან ახლა გაიხსენე ძალიან ახსენეს ამერიკის სერჩის და სხვა ჩვენი ძირფასი მეგობრები დასავლეთ დაივიწყეთ წარსული იარეთ წინ, ხო? ანუ ნაციონალური მოძრაობა რაც უნდა გააკეთოს თურმე საქართველოში, ეს ნაუჟელი უნდა იყოს. აი ეს არის მეტი არაფერი ახლა. ამის მიათასადი რო გაეკეთებინან ადეიშვილს, სააკაშვილს, ან ამერიკაში, ან საფრანგეთში, ან გერმანიაში, მათი ფეხებით ჩამოკიდებდნენ შვაიმაში, ქუჩაში.
საქართველოს არ შეიძლება სამართლიანობის საქმე და კანონიერება თურმე არ პირდება. ჩვენ რადგან ვართ კოლონია ელემენტარულად, ეს არის. კარგით, გასაგებია თქვენი მოსაზრება. მოკლედ, შეგახსენებთ ჩვენ შეკითხვას, ჩვენ საუბრობთ წითელი ცირკულარიდან, ინტერპოლის წითელი ცირკულარიდან ადეიშვილის ამოღების შესახებ. გვაინტერესებს თქვენი აზრით, უკავშირდება თუ არა ეს ხელისუფლების არასათანადო მუშაობას. მივესალმები კიდევ ერთ მაყურებელს, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ცოტა ხმამაღლა არის ფის თქვენი ხმა. გამარჯობა, ბატონო მერე. დიახ, გისმენთ. ეს ყველაფერი რა ხდება, ეს არის წინახმა. ეს ყველაფერი რა ხდება, ბატონო მერე, არის წინამთავრობი და გამოსული აგორებული კამპანია. სანამ სააკაშვილი იქნება იქ, სადაც ამ ფოთას არის, აქ არაფერი არ მოხდება. ეს ყველაფერი იქიდან იმოხდება, სადაც თავიდან. ეს ყველაფერი რას ნიშნავს? რა ყველაფერი? აი ამერიკიდან ევროკავშირი თუ ხელსო გიწავდა კრეტატორი ვარო. ეს რო დაჭერები და ის რო გაჭერებული როარ ყველაფერი. იქიდან აშეროთაკო ხელსაფარები. კარგი, კი ბატონო. თქვენი მოსაზრებაც გასაგებია. მე შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 237-339-238-139, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. ჩვენ საუბრობთ ზურაბ ადეიშვილის ინტერპოლის მიერ სიიდან, ძებნილთა სიიდან ამოღების შესახებ და გვაინტერესებს თქვენი აზრით, უკავშირდება თუ არა ხელისუფლების არასათანადო მუშაობას. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რის გაკეთებაც შეეძლო. მეთახმებით პრემიერს, ესე იგი. ну, ყველაფერი გააკეთა, ახლა მეტის გაკეთება არ შეიძლებოდა. მე ერთ-ერთ მაყურებელს ვეთანხმები, რომელმაც გქვა, რომ დავანებოთ თავი ერთმანეთის ესეთ სიძულვილის ატმოსფეროს დამკვიდრებას და ეს მართლაც საშინელება და თან მაყურებელს ეს ხალხი რო გამოდის, ეს ანტიამერიკული განცხადებები და რაღაცა დასავლეთს და იმას რო აბრალებენ ყველაფერს და თითქოს ჩვენ რაღაცა შეგვეძლო სადღაც რომელიღაცა ქვეყანაში რაღაცები ავრიოთ ამ ხაზ 1-2 წიგნის საკითხო არ აწყენდათ. ასეთი რაღაცა კატეგორიული განცხადებების კეთება, ეს არის პროვინციალიზმის უმაღლესი ნიშანი და ჩვენ დავინახოთ მეგობრები ყველგან. იგივე ამერიკაში, იგივე ჩრდილოეთში, დასავლეთში ყველგან და არ შეიძლება ესეთი რაღაცა ხელაღებით განცხადებები და ესეთი ტრების ესეთი მომრავლება. დავითვალისწინოთ, რასაც გვეუბნებიან და ვიარო წინ. გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა, კიდევ ერთი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე მაინც გონია, რომ ამერიკას და ევროპას მაინც ის თავრობა სჭირდებოდა და იმას შეზიან და არ უნდათ ეს თავრობა იმ ამერიკას და ევროპას. ამიტომაც იქაც უკრაინდანაც უწყობენ ხელს. წინდეს იზამენ, რომ მაინც მოიყვანენ და დააჯენენ აქ, აგერ ნახავთ. კი ბატონო, თქვენი მოსაზრებაც გასაგებია, როგორც ვფიქრობთ, ჩვენი მსმენელების და მაყურებლების დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ ეს უფრო დასავლეთის ბრალია, ვიდრე ჩვენი ხელისუფლების, ну, ყველას აქვს თავისი აზრის არსებობის უფლება. მივესალმები თამთა ასათიანს, რომელიც ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ გაუძღვება გადაცემას ინტერნეტ პალიტრა. თამთა, მოგესალმები, რაზე გექნება დღეს საუბარი? მოგესალმები, მერაბ, მივესალმები პალიტრატევის მაყურებელს, ისევე როგორც ყოველთვის 9 საათზე შევაჯამებთ დღის მნიშვნელოვან ინტერნეტ ამბებს, ნახავთ ვიდეოს, სადაც კოტე თოლორდავას ბოლო რეპეტიცია ასახული მოზარდ მაყურებელთა თეატრში. ასევე გავიცნობთ ადამიანს, რომელიც ამტკიცებს, რომ სწორედ ის არის მერლინ მონროს მკვლელი და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა, ჩვენ შევხვდებით ადამიანს, რომელიც Apple-ს ადანაშაულებს ჰომოფობიაში, კონკრეტულად კი Apple-ის ერთ-ერთ აპლიკაციას რუსულ ენაზე, ასე რომ დაგველოდეთ ძალიან საინტერესო ინტერნეტ პალიტრა გელოდებათ. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემა მოკლე ჩართვა 27 აპრილიდან გავა 8 ნახევარზე და არა 9 ნახევარზე, ხოლო დღეს დაახლოებით ნახევარ საათში 21:30-ზე მე დავბრუნდები სხვა სტუდიიდან გადაცემით რეზიუმე, სადაც გავაგრძელებთ ადეიშვილის თემას, იქ იურისტები ისაუბრებენ ამ თემაზე, ხოლო მეორე ნაწილში ქალაქში საცობების თემაზე ვისაუბრებთ, ასე რომ გვიყურეთ, დარჩეთ ჩვენს არხზე, მალე დაგიბრუნდებით.